თუ ხარ ბიზნესის ფლობელი დარწმუნებული ვარ ქსმენი SEO-ს შესახებ. საქართველოს SEO-ს ეძახიან. Google-ი მაინც ხო გამოგიყენებია რაღაცას რომ ჩაწერ, პირველი რომ შენი საიტი ამოვაგდოს, მაგას აკეთებს SEO. ხოლო დღევანდელ ვიდეოში განვიხილავთ 5 მიზეზს თუ რატომ უნდა გააკეთო ინვესტირება SEO-ში. ყველა ტიპის ბიზნესს არ სჭირდება SEO და რომელ ბიზნესს არ სჭირდება, მაგაზეც ვისაუბრებ. გამოიწერე არხი და დარჩი ვიდეოს ბოლომდე. მოდი დავიწყოთ სტატისტიკით. სტატისტიკა არის მეცნიერება მონაცემების შეგროვების, დამუშავების, ანალიზის და მათზე დაყრდნობით დასკვნების გაკეთების შესახებ. SEO-ს ROI საშუალოდ არის 7.48% Forbes-ის მიხედვით. თუ შევადარებთ PPC-ს, რომლის ROI-ს დაახლოებით არის 36%, ძალიან დიდი სხვაობა. ანუ, რა თანხასაც ჩადებთ, 1 ლარზე 7 ლარი უნდა ამოიღოთ, მარტივად, გრძელვადიან პერსპექტივაში. ქართულ რეალობაში ჩემი აზრით გაცილებით 2-3 ჯერ მეტია, რადგან აქ დაბალი კონკურენცია, იქ ბევრად მეცხარჯავენ სერვისში, ლინკებში, ყველაფერში. ქართულ რეალობაში ეხლა 20 კომპანიასთან მუშაობთ და დარწმუნებული ვარ, რომ ზოგიერთი მათგანი მთლიანად სერვისის ღირებულებას მხოლოდ ერთ საძიებო სიტყვაზე პოზიციის მოპოვებით იღებს. სწორად შერჩეულზე, რა თქმა უნდა, მარტივად გამოთვლადია. თუ ავიღებთ keyword-დან მიღებულ ტრაფიკს, გავყავთ ინდუსტრიის საშუალო კონვერტაციის მაჩვენებელზე, ანუ რამდენი კაცი ყიდულობს, მაგალითად 1000 კაციდან თუ ყიდულობს 30 და ამას თუ გავამრავლეთ პროდუქტის ღირებულებას და შემდეგ გავყავთ ძალიან ზოგადი ინდუსტრიის მარჟაზე, მივიღებთ რა მოგება მოუტანა კომპანიას ჩვენმა დაწინაურებულმა მხოლოდ ერთმა საძიებო ფრაზამ. უცხოურ პროექტებში შემთხვევაში რა თქმა უნდა პირდაპირ რეკლამები და გვეუბნებიან რა გაყიდვები დაგენერირდა SEO-თი. ქართულ ბაზარზე უბრალოდ ჯერ სამწუხაროდ მანდ არ ვართ, თუმცა ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ქართული ბაზარის განვითარებაში ჩვენი წვლილი ვითამაშოთ. აქ ბიზნესები არ ზომავენ რამდენი ფული იშოვეს ტრაფიკით. არ აკეთებენ დეტალურად მომხმარებლის გზის ანალიტიკას, მისი ქცევის შესწავლას და ასე შემდეგ. ოკეი, რა თქმა უნდა ROI განსხვავდება ინდუსტრიების მიხედვითაც და ამ ROI-ის მიღწევა სჭირდება დრო, რომ break-even-ში გახვიდე. ანუ, ჩავდე ფული და მეორე თვესვე 7 ჯერ მეც ვშოულობ, არ ხდება. ჩვენ მინიმუმ 6 თვით თანამშრომლობთ ბიზნესებთან. თუ სწორად გააკეთებთ SEO-ში ჩადებული თანხა, უნდა ამოიღოთ. ბევრად უნდა ამოიღოთ. თუ მიმართავთ ვიღაც არაპროფესიონალს დროსაც დაკარგავთ და ფულსაც. მოსულან ბიზნესები, რომელთაც 1 წელი უკეთებიათ SEO, აუდიტ ჩაგვიტარებიათ საერთოდ არაფერი არ გაკეთებული და შედეგიც ქონათ 0. მეორე მიზეზი. დავიწყოთ ისევ სტატისტიკით და გავაერთიანოთ რამდენიმე ციფრი. პირველ პოზიციაზე მყოფი ვებსაიტი იღებს ტრაფიკის 27%-ს. ეს საშუალოდ, გლობალური სტატისტიკით, თორე ქართულ რეალობაში 40%-ს თავისუფლად იღება. 75% არ გადადის მეორე გვერდზე. რავი, შენ გადადიხარ? მეც არ გადავდივარ. ტოპ 3 შედეგი მთლიანი ტრაფიკის 50%-ზე მეც იღებს. ანუ, გახსენი Google-ი, ჩაწერე რა ბიზნესს აკეთებ, როგორ შეიძლება რომ მომხმარებელი ეძებდეს. მაგალითად, სტომატოლოგიური კლინიკა, ან სახლების პროექტირება, ან ბუღალტერია, ან ბიზნეს კონსულტაცია. და ნახე რომელ პოზიციაზე ხარ, ან თუ საერთოდ ხარ პირველ გვერდზე. თუ არ ხარ, ანუ ყველა ვინც საქართველოში ეძებს, მიდის შენს კონკურენტთან. ეს ცოტა სევდიანი არის, ხო? დაუბრუნდეთ სტატისტიკას. ტრაფიკის 53% მოდის საძიებო სისტემებიდან. ანუ საიტზე ყოველი მეორე მომხმარებელი საძიებო სისტემიდან მოდის. ანუ შენ პოტენციური კლიენტების ნახევარი უკვე დაკარგე. სტატისტიკას დავამატოთ ფსიქოლოგიური მხარეც. მომხმარებლები ინსტინქტურად ფიქრობენ, რომ თუ Google-ში პირველ გვერდზე ხარ, პირველ პოზიციაზე ხარ, სანდო ხარ. ფასიან რეკლამას ნაკლებად ენდობიან. კვლევებით 70% ურჩევნია ორგანულ შედეგებზე დაკლიკება, მეც ეგრე ვარ, შენც ეგრე ხარ. ანუ SEO არა მხოლოდ ტრაფიკს, არამედ ბრენდის ავტორიტეტსაც ზრდის. მოდი უფრო ციფრებში გადავიყვანოთ. თუ შენ ყიდი პროდუქტს ან სერვისს, რომელიც ღირს 1000 ლარი, ხოლო მისი წარმოება გიჯდება 550 ლარი პროდუქტის თვითღირებულება. თუ ამ პროდუქტს თვეში ეძებს 1000 მომხმარებელი Google-ში, სხვადასხვანაირად, პირველ პოზიციაზე შენ მიიღებ 300 ვიზიტორს. თუ keyword-ები სწორად იქნება შერჩეული და ტრანზაქციული და კომერციული იქნება, ამ 300 კაციდან 5% მაინც იღიდეს. შეიძლება უფრო მეტიც. ან შეიძლება ნაკლებიც. ანუ გექნება 15 გაყიდვა და რამდენ შემოსავალს დააგენერებ და რა იქნება შენი მოგება, შეგიძლია რომ შენვე დათვალო ეს მხოლოდ ერთ პროდუქტზე, ან შესაძლოა მხოლოდ ერთ keyword-ზეც მიიღო იგივე. ხოლო თუ keyword-ები სწორად იქნება შერჩეული და ტრანზაქციული და კომერციული იქნება, ამ 300 კაციდან 5% მაინც იღიდეს. ანუ გექნება 15 გაყიდვა. რამდენ შემოსავალს დააგენერებ და რა იქნება შენი მოგება, შენვე შეგიძლია რომ დათვალო, ეს თვის ჭრილში და მხოლოდ ერთ პროდუქტზე, ან მხოლოდ ერთ სერვისზე. და ხანდახან მხოლოდ ერთ keyword-ზეც კი. გადავიდეთ მესამე მიზეზზე. მომავალი.
თუ ყავს შვილი, ან ძმისშვილი, ან შეიძლება შენვე ყოველდღე იყენებდი არა მხოლოდ Google-ს, არამედ ChatGPT-საც. ერთი მნიშვნელოვანი ამბავი მინდა გითხრა. ხელოვნური ინტელექტის რეკომენდაციებში SEO-ს გარეშე ვერ მოხვდები. ანუ ჯერ ფუნდამენტური SEO უნდა გქონდეს, top 3-ში თუ იქნება იდეალური იქნება და შემდეგ შეიძლება ხელოვნურმა ინტელექტმა ურჩიოს შენს შესახებ მომხმარებელს. ხოლო დღეს რა სიხშირით იყენებს ყველა ChatGPT-ს კი იცით. მომავალი მანდარი. ადამიანები ხელოვნურ ინტელექტს გადააბარებენ ყველაფერს, რაც შეეძლებათ, ინფორმაციის მოძიებას, დაჯავშნას, ყიდვასაც, გადაწყვეტილების მიღებასაც კი. მეც მეკითხავს ეს ვიყიდო თუ ის. ეს მომავალი საქართველოს შეიძლება ოდნავ უფრო გვიან დადგეს ვიდრე ამერიკაში მაგალითად, მაგრამ ხო უყურებთ საითმედის მსოფლიო და მომხმარებლის ქცევა. და ამისაც უნდა მოვემზადოთ. ხოლო SEO-ს გარეშე ხელოვნური ინტელექტი შენს პროდუქტს ან სერვისს მომხმარებელს ვერ ურჩევს. იმიტომ რომ როცა რაიმეს ეკითხები AI მიდის, იყენებს საძიებო სისტემას და მის შედეგებს სხვა ფორმით პასუხობს მომხმარებელს. მარტივია. ხშირად Google-ის top 5 შედეგი და ChatGPT-ის პასუხები ერთმანეთს ემთხვევა. გადამოწმეთ. ოკეი, იქნებ საერთოდ არ გაინტერესებს მომავალი და აწმყოზე გინდა აქცენტს გაკეთება, რადგან ჯერ მომავალი არ არსებობს. გადავიდეთ მეოთხე მიზეზზე. SEO იძლევა გრძელვადიან და სტაბილურ შედეგებს. ფასიანი რეკლამა არის როგორც ონკანი, რომელსაც როგორც კი გათიშავ ქრება. ხოლო SEO შედეგების მიღებას 6-დან 12 თვემდე სჭირდება. ზოგ შემთხვევაში და ხშირად ქართულ ბაზარზე შედეგები გვაქვს ხოლმე მეორე თვესვე. და თან ძალიან მაგარი შედეგები გვაქვს. შეგიძლიათ ნახოთ ჩვენი case study website-ზე. ახლა მგონი არ გვაქვს დამატებული, მაგრამ დავაპდეითებთ. ოკეი, საშუალოდ SEO-ს 6-12 თვე მაინც სჭირდება. და რა ხდება მე, მაგალითად გავხვედი პირველ პოზიციაზე. SEO-ს თუ შეწყვიტავ, ჩამოვარდები? არა. თუ შენი კონკურენტებიც მუშაობენ, შეიძლება გადაგისტრო. რაც ბუნებრივია, ვინც მოძრაობს და ვინც ვითარდება, ის უფრო წინ მიდის. თუმცა ეს მიღწეული შედეგები რჩება წლები, 3 წელი, 5 წელი, 10 წელიც კი. ხოლო თუ მუდმივად იმუშავებ, შედეგებს მხოლოდ გაუნჯობესებ, თუ სწორად იმუშავებ, რა თქმა უნდა. კარგი, მივედით მეხუთე ბოლო მიზეზზე. SEO იძლევა მიზნობრივ მომხმარებელს. თუ Facebook-ზე არეკლამებ და უაზრო კითხვებით გირეკავენ, რომელთაც საერთოდ არ უნდათ ჩვენი პროდუქტის ყიდვა ან ძალიან ცოტას გადახდა უნდათ, აქ სხვანაირად ხდება. მომხმარებელს იქ ხდები, სადაც უკვე გეძებს. ანუ უკვე აქვს მოთხოვნა. ყიდვა უნდა თუ კომერციულ და ტრანზაქციულ კიორდებზე გათვლე. ანუ იღებს სუპერ მიზნობრივ მომხმარებელს, იმიტომ რომ თვითონ გეძებს, შენ კი არ ტენი რეკლამას, როცა სკროლავს. შენ უბრალოდ იქ სადაც ეძებს, რაც შეიძლება მაღლა უნდა დახვდე. ანუ რომ შევაჯამოთ და შემდეგ გადავლინ ბიზნესებზე, რომელთა შემთხვევაში SEO-ს აზრი არ აქვს და შეეშვით. პირველი, SEO-ს აქვს ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ROI. Forbes-ის მიხედვით საშუალოდ 7.48%. ანუ ყოველ ერთ ლარზე შეგიძლიათ 7 ლარის ამოღება. მარკეტერების ნახევარზე მეტი ამბობს, რომ SEO-ს აქვს ყველაზე მაღალი ROI, ოღონდ უცხოეთში ამბობენ. აქ გაგვიკვირდა წინა წელს cold call-ების კამპანია, რომ დავიწყეთ, ნახევარმა საერთოდ არ იცოდა SEO რა იყო. ანუ მარკეტერების ნახევარმა. მეორე, SEO გაძლევს ხილვადობას. პირველ პოზიციაზე მოდის 27% ტრაფიკის, top 3 შედეგი იღებს ტრაფიკის ნახევარზე მეტს. მესამე მომავლისთვის წინასწარმზადებას ეხება, ხოლო მეოთხე SEO იძლევა გრძელვადიან და სტაბილურ შედეგებს. რეკლამას გაჩავდა ქრება, SEO კი აგრძელებს მუშაობას წლების განმავლობაში. რაც შეეხება მეხუთეს, SEO გაძლევს სუპერ მიზნობრივ მომხმარებელს, იმიტომ რომ ისინი თავად გეძებენ და ეს არის ყველაზე მაღალი ხარისხის ლიდები. და ბოლოს, ვისთვის არ არის SEO ეფექტური? ბიზნესები, რომელთაც სჭირდებათ სწრაფი შედეგები, ხვალბა შედეგები, იმიტომ რომ SEO მუშაობს 6 თვეში, ხანდახან მეტშიც. თუ შენი ბიზნეს მოდელი მოკლევადიანია, მაგალითად ერთჯერადი ღონისძიება, კონცერტი, სეზონური ფესტივალი, SEO ამ შემთხვევაში არ იმუშავებს, რადგან ვერ მოასწრებს შედეგის მოტანას. ალტერნატივა paid ads-ი, Facebook-ი, ასე შემდეგ. ასევე SEO არ არის მათთვის, ვისაც აქვს მცირე ბიუჯეტი, რადგან SEO არ არის იაფიანი სერვისი. თუ თვეში გაქვს რამდენიმე ასეული ლარი მარკეტინგისთვის, შეეშვი SEO-ს და რეკლამა Facebook-ზე. ასევე დაბალი ძიებისაც დაძრი არ აქვს. ანუ თუ თქვენს პროდუქტს და სერვისს საერთოდ არავინ არ ეძებს, SEO-ში ინვესტიცია არ იძლევა შედეგს. მაგალითად, თუ გაქვთ ახალი ინოვაციური პროდუქტი, რომელიც შესაძლებელია ხალხმა ჯერ უბრალოდ არ იცის, მაგალითად, ვირტუალური რეალობით ფიტნეს ტრენაჟერების გაქირავება, არ ვიცი. ლოგორია Google-შიც ვერ მოძებნიან და თუ ვერ მოძებნიან, ტრაფიკსაც ვერ მიიღებთ და უკუგებაც არ გექნებათ. ასევე არის ინდუსტრიები, სადაც მომხმარებელი Google-ში არ ეძებს და ზოგ პროდუქტზე სერვისზე გადაწყვეტილებებს იღებს არა ძიებით, არამედ იმპულსურად. ანუ SEO ღირს თუ არა თქვენი ბიზნესისთვის, ეგ რომ გაიგოთ, პირველ რიგში რამდენი კაცი ეძებს თქვენს სერვისს ან პროდუქტს, ეგ უნდა იცოდეთ. აი, ეს ვისთვის არ არის ეფექტური. ვისთვის არის ეფექტური, მაგაზე ცალკე ვიდეო მაქვს, რომელიც დასრულებს ეს ამონათდება. ხოლო თუ გინდა რომ შენი კომპანიის SEO საქართველოში საუკეთესო გუნდმა გააკეთოს, დაგვიკავშირდით. არხიც გამოიწერეთ, მაინც რა ვიცი იყოს.